თქვენ ახლა ამ რაღაც ბოდუას მოყვებით? ის რასაც ჰომოფობი, რადიკალური ჯგუფის ლიდერი კონსტანტინე მორგოშია ბოდვას ეძახის, სინამდვილეში ასეულობით მილიონი ლარის შოვნის სქემა. შაბათის ფორმულასთან საუბარში მკვლევარი ბესოდონაძე დეტალურად აღწერს კავშირს მორგოშიას კომპანიებსა და იმ ბიზნეს სუბიექტებს შორის, რომლებიც წლების განმავლობაში ტენდერების გვერდისავლით შეკვეთებს იღებდნენ სახელმწიფოსგან. ალტინფო, კავკასია, ალტერნატივა საქართველოსთვის, ანუ ამ არასამთავრობო ორგანიზაციებს რაღაცა ღონისძიებებისთვის, თუნდაც იმ რაღაც ბანერის რაღაცა Facebook-ზე დაბო, ანუ ამ ყველაფრისთვის ჭირდება რაღაც გარკვეული თანხა. ჩვენ დავასახელეთ ის გვარები, ვისაც შეიძლება სავარაუდო კავშირი იყოს და რომელი კავშირებითაც შეიძლება თანხა მიდიოდეს აი ამ ალტინფოს, ანუ ამ მოძალადე ჯგუფების დასაფინანსებლად. ეხლა უკვე უშუალოდ უსაფრთხოების სამსახურის ვალდებულება არის, რომ გაყვეს და ნახოს ეს კავშირები. კომპანია, რომელზეც ჩაბათის ფორმულასთან ბესოდონაძე საუბრობს, შპს ინსია. სწორედ მას უკვე თავდა ხელისუფლება ინფრასტრუქტურულ სარეაბილიტაციო სამუშაოებს პირდაპირი შესყიდვის გზით. საბოლოოდ თანხა 200 მილიონ ლარამდე ავიდა. ეს ფული კი მორგოშიასთან ასეთი სქემით ხვდებოდა. მორგოშიას კუთვნილი კომპანია გრანდე გრუპ ჯორჯიას ერთ-ერთ მეწილეს, ილია ცანავას, ასევე აქვს საკუთარი ფირმა ჯორჯიან ინვესტმენტ სოლუშენი. სწორედ ამ კომპანიაშია ცანავასთან ერთად 25%-იანი წილის მფლობელი ზვია თოიძე, რომელიც თავის მხრივ მისის მეწილე და დირექტორია. თოიძე ოფისში არ დაგხვდა, თუმცა მასთან სატელეფონო ინტერვიუ ჩავწერეთ. ინსის დირექტორი ჩვენმა კითხვებმა გააღიზიანა. ის მორგოშიასთან კავშირებს არაღიარებს და ამბობს, რომ კომპანიის შემოსავლები მხოლოდ მეწილეებზე ნაწილდება და ისევ კომპანიას ხმარდება. კონსტანტინე მორგოშიას იცნობთ ბატონო ზია? არ ვიცნობ, გენაცვალე, არ ვიცნობ. ანუ ის თანხები რამდენიმე? რა თანხები? აბა რა თანხები მიხარით, აბა? არა, მე უბრალოდ რა ინფორმაციაც მაქვს ამის გადასამოწმებლად გიეკავთ თქვენ ბატონო ზია. ძალიან კარგი, დიდი მადლობა რომ ეკავთ, მაგრამ ეს არის აბსოლუტური სიცრუე, ძალიან დიდი სიცრუეა. შემოსავალი მიიღო და მოგება მიიღო კომპანიას მოწილეობის თავის და კომპანიის მოწილეს მიერ თავისი მოგება. რა შროშია, მინ არის კონტაქტი მოშოშია ჩვენი კომპანიიდან მიიღოს, მაგრამ მაინტერესებს ეს რა თქმა უნდა. არა, წილზე არ მაქვს ლაპარაკი, ნუ ბრაზდებით, მე ვალდებული ვარ ეკითხა დაგისვათ. კომპანია ისის და მისი მეშვეობით მილიონობით ლარის საკუთარ ანგარიშებზე მოხვედრის შესახებ კითხვა თავად მორგოშიასაც დავუსვით. საერთოდ არ ვიცნობ ისის არც ერთ წარმომადგენელს, არც ამ კომპანიის შესახებ საერთოდ არაფერი არ ვიცი. არც გამიგია და ამ შეხების წერტილი არ მქონია. აი ეს არის ძალიან მარტივი პასუხი. კიდევ ერთი კომპანია, რომელიც მორგოშიას და ხელისუფლებას ერთმანეთთან აკავშირებს, მაგნუს დიზაინია. მორგოშია აქ 51%-იან წილს ფლობს. ონლაინ პლატფორმა აიფაქტში, სადაც მორგოშიას საქმიანობა და კავშირები შეისწავლეს, აღმოაჩინეს, რომ 2015 წელს მაშინდელ მალტოლთა სამინისტრომ მაგნუს დიზაინს სამუშაოების შესრულება შეუკვეთა. კომპანიამ ხელშეკრულებით გათვალისწინებულ თანხაზე რამდენიმე ათეული ათასით მეტი მიიღო. ტოლთა სამინისტრო პირდაპირ უფორმებდა ხელშეკრულებებს. და ეს ხელშეკრულებები არის 22000 ლარის დაახლოებით. მაგრამ საბოლოო ჯამში მას გადაუხადეს 82000 ლარი ამ ხელშეკრულებებში. ეს ცოტა უცნაური არის, რადგან უკვე გაფორმებულ ხელშეკრულებებში არის დაახლოებით 60000 ნაკლები და შემდეგ გადახდილში, ფაქტობრივ გადახდებში არის 60000 ლარი მეტი გადახდილი. თავად მორგოშია ამტკიცებს, რომ წილები მაგნუს დიზაინში დიდი ხნის წინ დათმო. მაგნუს დიზაინის მაგ კონტრაქტის დროს მე უკვე მათი დამფუძნებელი აღარ ვიყავი და არც საერთოდ მაგ კომპანიასთან საქმე არ მქონდა. მაგნუს დიზაინში ვიყავი რამდენიმე პერიოდი და მაშინ რამდენიმე წვრილი რეკლამა იყო, არც ვიცი. აი აღარ მახსოვს, მაგრამ მორგოშიას სიტყვები საჯარო რეესტრში გადავამოწმეთ და შევადარეთ ლტოლვილთა სამინისტროსთან ხელშეკრულების გაფორმების პერიოდს. ბოლო ამონაწერი მაგნუს დიზაინს 2015 წლის 30 მარტს აქვს გაკეთებული, სადაც მორგოშია ერთ-ერთ მეწილედ ფიქსირდება. ხელშეკრულებები კი ლტოლვილთა სამინისტროს ამავე წლის 13 მარტს აქვს დადებული და შესრულების ვადები 20 მარტის ჩათვლით არის. თითქმის სამჯერ მეტი თანხის ჩარიცხვას კი ახლა უკვე სააგენტოში უცნაურ ახსნას უძებნია. შპს მაგნუს დიზაინთან
გაფორმებული თანადაფინანსების ხელშეკრულების შესაბამისად სამინისტროს მიერ გადასახდელი პროცენტული წილი შეადგენდა 23611 ლარს. ხოლო ფაქტობრივად შესრულებული სამუშაოების ღირებულებიდან გამომდინარე, სამინისტროს მხრიდან გადაირიცხა 15926 ლარი. მიღება ჩაბარების აქტში აღნიშნული თანხა კი გახლავთ საერთო სამუშაოების ღირებულება. საიდანაც სამინისტროს მხრიდან გადარიცხულია 15926 ლარი, ხოლო დარჩენილი თანხა შესაბამისი თვითმართველობებიდან. ფინანსური სარგებლის გარდა კონსტანტინე მორგოშიას ქართულოცნებასთან ახლო მეგობრობაც აკავშირებს. ერთ-ერთი ასეთი შესახებ აიფაქტში გვიყვებიან. ხელისუფლებასთან კონსტანტინეს კავშირები შეგვიძლია რამდენიმე ეტაპად დავყოთ. მაგალითად, ერთ-ერთი შეგვიძლია ავიღოთ მისი ადამიანური და მეგობრული ურთიერთობები ხელისუფლების კონკრეტულ წევრებთან. მაგალითად, მამუკა მდინარაძესთან, რომელთანაც ის მეგობრობს დაახლოებით 2004 წლიდან და როდესაც მდინარაძე იყო დაკავებული, ის შესაგზავნებსაც უგზავნიდა მდინარაძეს, ხოლო შემდეგ მისი თავდები იყო ბანკში და საბოლოოდ მათი ურთიერთობა გადაიზარდა უკვე საქმიან ურთიერთობაში. და მდინარეზე იყო კონსტანტინეს ადვოკატი. ბიზნესის გარდა ხელისუფლებასთან კავშირი მორგოშიას სავარაუდოდ ძალადობრივი ჯგუფების მობილიზებაშიც ადგება. ბესო დონაძე ჩვენთან საუბარში სქემის მეორე ნაწილზე ამახვილებს ყურადღებას, რომელიც სპორტსმენებს უკავშირდება. საბოლოო ჯამში მივიღეთ ესეთი ორი მიმართულება. ერთი მიმართულება ეს არის, საიდანაც მოდის ფინანსები, და მეორე მიმართულება ეს არის ეგრეთ წოდებული ზონდერებს, რასაც ვეძახით, ანუ ეს არის ძალადობის მომხრე სპორტსმენები, რომელიც მონაწილეობას ღებულობენ ამ რაღაც ძალადობრივ სქემებში. გრანდე გრუპ ჯორჯიას სახელით კონსტანტინე მორგოშიას კიდევ ერთი კომპანია აქვს, სადაც მეწილეების სხვა შემადგენლობა ფიქსირდება. მათ შორის ერთ-ერთი ლევან მერაბიშვილია. მერაბიშვილი სპორტის მენეჯმენტის ასოციაციის პრეზიდენტია. მასთან ერთად ორგანიზაციის გამგეობაშია საკრებულოს დეპუტატი ქართული ოცნებიდან ავთანდილ ცინცაძეც. ამ კავშირებზე სასაუბროდ საკრებულოში მივედით. საკრებულოს დეპუტატი, ყოფილი სპორტსმენი ავთანდილ ცინცაძე ადგილზე არ დაგხვდა. მისი ოთახი საკრებულოში ჩაბნელებულია. სპორტსმენების გამოყენება ბნელი მეთოდებით აქციებზე ოპონენტების წინააღმდეგ ქართული ოცნების აპრობირებული ხერხია. სპორტულ წრეებთან ახლობლობას მორგოშიაც ადასტურებს. ლევან მერაბიშვილი ჩემი მეგობარია, კი. ეხა არის ამერიკის შეერთებულ შტატებში. 5 ივლისსაც იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში. სპორტში ადამიანი და ეხლა რა თქმა უნდა ხან ბოქსიორებთან ეკრება, ხან საქმე, ხან მოჭიდავებთან და ხან მოციგურავებთან, და მისი ეს საქმიანობა ჩემთვის პირდაპირ გეტყვით საერთოდ უცნობია, რა შვება, რა საკეთებს და რა მოძრაობაშია. არა, აუცილებელი არ არის რომ ფიზიკურად აქტიური. არა, ეგ მესმის გასაგები. დამეხმარა და დამიჯერეთ, რომ საერთოდ არაფერში აუჭირდება არავისი რესურსები და კონტაქტები პირიქით. რო დომებოდა ხუთში გაცილებით მეტი ხალხიც იქნებოდა. და მეჯურ